ამ თემებზე საუბარს ვიწყებთ ევროპული პოლიტიკის კვლევის ცენტრის მეცნიერ-თანამშრომელთან თინათინ ახვლედიანთან. მოგესალმებით, მადლობა რომ გვიერთდებით პირდაპირ ეთერში. დავიწყოთ საუბრით ბოლო გადაწყვეტილებით, რომელიც მიემართება უნგრეთს. ევროკავშირმა 900 მილიონი ევროს ღირებულების ფინანსური დახმარება უნდა გადასცეს ბუდაპეშტს. ეს განიხილება მაინც როგორც მოქმედება, რომლის მიზანიც არის, რომ შემდგომ ორბანმა არ დაბლოკოს დახმარება უკრაინისათვის და ასევე მოლაპარაკებების პროცესი. იქიდან გამომდინარე, რომ თავად გადაწყვეტილება იგივე მოლაპარაკებებთან დაკავშირებით უნდა იქნას მიღებული ერთსულოვნად. ვიცით, რომ საბჭოს ყველა წევრი უნდა დაეთანხმოს ამ გადაწყვეტილებას. რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ ორბანი აი რიტორიკას, რომელიც ჩვენ მაყურებელს უკვე გავაცანით, მოიყვანს მოქმედებაში, ანუ რეალურად დაბლოკავს უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყებას? მე ამის მოლოდინი არ მაქვს, იმიტომ რომ ნახეთ წარსულშიც, როდესაც ორბანი ყოველთვის იყო საკმაოდ ყოველთვის სალსახად აცხადებდა, რომ შეიძლება მას ბლოკირება, იმიტომ რომ უნდა გამოხატოს თავის პოზიცია, რომ მას აქვს გავლენა იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რასაც ევროკავშირი აკეთებს, რაც სწორია, მაგრამ უნგრეთი და კონკრეტულად ორბანი იყო ყოველთვის ძალიან ტრანზაქციული პოლიტიკის გამტარებელი, ყოველთვის ამას წინასწარ აკეთებს, მანიპულირებს იმისთვის, რომ მიიღოს ის, რაც მან რეალურად უნდა რომ მიიღოს. აქ არის უბრალოდ ფინანსური დახმარება, უბრალოდ ევროკავშირის ფონდებიდან გამოყოფილი თანხა, რომელიც გადადებულია ისედაც უნგრეთისთვის, მაგრამ ევროკომისია შეუძლია ეს თანხები დაბლოკოს, უბრალოდ იმაზე ბრალდებით, რომ უნგრეთმა მოახდინა დემოკრატიული და სამართლებრივი რეფორმების მხრივ უკუსლა. იმიტომ რომ ორბანს უნდა ეს უკუსლა ფაქტორად და რეგრესი გადაფაროს, სწორედ ამიტომ იწყებს მანიპულაციას, რომ ჩვენ დავბლოკავთ იმას, რაც ევროკავშირის სხვა წევრებს სურთ რომ გააკეთონ. ამიტომ ფაქტია, რომ ხედავთ ორივე მხარეს, ევროკომისიას და უნგრეთს, აქვს რაღაცა რომ დათმოს. შესაბამისად, როგორც წარსულში, როგორც სანქციებთან მოლაპარაკებების დროს გვახსოვთ, როგორც კანდიდატის სტატუსის გადაცემის დროს გვახსოვს მოლდოვასა და უკრაინასთან, ახლაც ჩემი მოლოდინი იქნება, რომ ევროკომისია გადასცემს უნგრეთს ფინანსურ სახსრებს, რაც გამოყოფილია ქვეყნისთვის და უნგრეთი არ დაბლოკავს მოლაპარაკებების დაწყებას. ორბანი არის ლიდერი, რომელიც ძალიან მკაფიოდ უჭერს მხარს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და პარალელურად, აი თქვენი ანალიზიდან გამომდინარეც, ლიდერი, რომელიც ვაჭრობს, რაღაც ხელის გადაგრეხას ცდილობს მისი ეს პოზიციები და საქართველოს მიმართ მხარდაჭერა. შეიძლება რამენაირად ნეგატიურად აისახოს ჩვენ შანსებზე, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ მანამდე რამდენიმე თვით ადრე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ის ივაჭრებდა მაგალითად ასე, რომ არ მივცემ ხმას, რომ უკრაინასთან გაიხსნას მოლაპარაკებები, თუ საქართველო არ მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ამაზე გავლენა ალბათ ორბანს უფრო ნაკლები აქვს, იმიტომ რომ უნდა ვნახოთ თვითონ პროცესები როგორ წარიმართება, რადგან უფრო მნიშვნელოვანი საკითხებია გადასაწყვეტი, რადგან უკრაინა და მოლდოვა უფრო წინ არიან, თუ ეს საკითხი და ეს პროცესი შემცირდა და შეფერხდა, უნდა ველოდოთ, რომ საქართველოს მიმართაც შეიძლება მოყვეს, ანუ ინერციით მოხდეს შეფერხება. ამიტომ საქართველოს ინტერესებშია, რომ უკრაინასთან და მოლდოვასთან მოლაპარაკებების შეფერხება რეალურად არ მოხდეს. ამიტომ ურბანის ეს, ასე ვთქვათ, მანიპულაციური მიდგომა ნაკლებად პასუხობს მის მიზნებს. უბრალოდ აქაც ხდება ვიქტორ ორბანის მხრივ პოზიციის დაფიქსირება, რომ მე საქართველოს კანდიდატის სტატუსს ვუჭერ მხარს, მაგრამ რამდენად ამას ზალ ექნება დანარჩენ გადაწყვეტილებებზე, ვიტყოდი, რომ აქ უფრო, ანუ ლევერიჯი წნეხი არის მცირე. აი, რადგან საბჭომ უნდა მიიღოს ეს ერთსულოვანი გადაწყვეტილება, ვიქტორ ორბანის ასეთი მკაფიო მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, მაგრამ უფრო მაინც ღარიბაშვილის მთავრობის მიმართ, უნდა განვიხილოთ როგორც პოზიტიური მოცემულობა ჩვენი ქვეყნისთვის. არა, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ ვიქტორ ორბანი და უნგრეთის, ანუ მართველი ძალა ამ შემთხვევაში ემიჯნება დანარჩენ ევროსაბჭოს, ევროპული საბჭოს დანარჩენ წევრებს, ევროკავშირის სხვა სახელმწიფოებს, რომლებიც მხარს უჭერენ უკრაინასა და მოლდოვასთან პროგრესს. შესაბამისად, ნამდვილად პოზიტიურად არ განიხილება, მაგრამ ჩვენთვის ეს, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ძალიან სასარგებლო. მას შემდგომ, რაც აი კომისიამ განსაზღვრა ეს 9 ახალი ნაბიჯი, პირველად ხარ ჩვენთან ეთერში და მინდა ვისაუბროთ ამ ნაწილზეც. როდესაც გამოქვეყნდა ეს გაფართოების ნაწილი, პაკეტი, უფრო სწორად, იქ იყო საუბარი, რომ აი 12 რეკომენდაციიდან სრულად ქვეყანამ შეასრულა მხოლოდ 3 რეკომენდაცია. მაგრამ მაინც გაიცა ეს, ასე ვთქვათ, პოზიტიური სიგნალი, რომ საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. აი, რას გვეუბნება ეს გადაწყვეტილება იმ ფონზე, როდესაც არ არის შესრულებული ძალიან ბევრი რეკომენდაცია? არის გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება, თუ აი სად არის ეს ფორმულა, რომ ეს არის დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესი? სად წავიდა ეს დათქმა და რასაც ძალიან ხშირად ვისმენთ ხოლმე? კი ბატონო, ანუ მაყურებლებისთვის რა ხსნათ, ევროკავშირი ხშირად ამას ამბობს, ამის ადვოკატირება ხდება, რომ ეს არის დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესი, მაგრამ როგორც თქვენ თქვით, მხოლოდ სამი შესრულდა 12 პუნქტიდან,
paralelები გავალოთ უკრაინასა და მოლდოვასთან. უკრაინის შემთხვევაში 90% შესრულდა, მოლდოვასთან მიმართებით 94% შესრულდა. ჩემი ექსპერტული ანალიზა არის, ასე არის ევროკომისიის მოხსენებაში ჩადებული რიცხვები. ამის საპირწონეთ, ხო, საქართველოს მხოლოდ 3 პირობა შესრულდა, მაინც მიეცა რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსის აღებისგან. ამიტომ თვითონ ფაქტებით რომ ვიმსჯელოთ ანალიზიდან გამომდინარე, ეს იყო პირდაპირ გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება. ეს არ ნიშნავს რომ ეს არასწორი გადაწყვეტილება იყო, უბრალოდ ევროკავშირს აქვს ისეთი ვითარება, შეცვლილია გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რომ უნდა იყოს გეოპოლიტიკური პოლიტიკის, ასე ვთქვათ, მიმყოლი უფრო ვიდრე დამსახურებაზე დაფუძნებული პოლიტიკის, მაგრამ ეს მხოლოდ ახლა, როცა პროცესის დასაწყისია, იმიტომ რომ თვითონ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი არის გრძელი და შემდეგ ეტაპებზე უნდა მოლოდინი გქონდეს, რომ გეოპოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება იქნება ბევრად უფრო ნაკლები და ბევრად უფრო ნაკლებად შესაძლებელი. ანუ დამსახურებისათვის არის ეს უფრო დამახასიათებელი, აი უკრაინის ომმა შექმნა ეს მოცემულობა. ნამდვილად, უკრაინის ომმა შექმნა ეს მოცემულობა და გარდა ამისა ქართველი ხალხის ძალიან დიდი გავლენა იყო აქ, იმიტომ რომ ევროკავშირმა იცის, ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა იციან, რომ საქართველოს უმეტესი, ან მოსახლეობის უმეტესი ნაწილი 90%-მდე, ხო, უჭერს მხარს თავის ევროპულ არჩევანს და ევროკავშირს არ უნდოდა ხალხის, რომელიც არ დაიღალა და დემონსტრაციებით მუდმივად ქუჩაში დგას, არ უნდოდა იმედგაცრუება გამოწვეულიყო. ამიტომ ეს არის, ეს ფაქტორად უნდა მივიღოთ ისე როგორც რეკომენდაცია გადაცემული ხალხის მიმართ იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, სადაც დღეს ევროკავშირი არსებობს. მაგრამ მოლოდინი, რომ გეოპოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება გაგრძელდება, არ უნდა გქონდეს, მეტი და მეტი როლი მიენიჭება დამსახურებაზე, ასე ვთქვათ, მინიჭებულ გადაწყვეტილებებს. კეთილი. მინდა კითხოთ 15 დეკემბრის პროცესთან დაკავშირებით, უნდა მოვისმინოთ მოკლედ გადაწყვეტილება მიიღებს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსს. გაგვიზიარეთ თქვენი მოლოდინი, რა შეიძლება მოვისმინოთ ამ დღეს. წარსული მაგალითები უჩვენებს, რომ ესეთი პრეცედენტი არ ქონია, როდესაც რეკომენდაცია გაიცა ევროკომისიის მიერ და ევროპულმა საბჭომ არ მოიყვანა ეს სრულყოფაში. მხოლოდ კანდიდატის სტატუსს გულისხმობ და არა მოლაპარაკებების დაწყებას. ეს უფრო რთული პროცესია და გვქონდა ამის ბლოკირების პრეცედენტები. ანუ თუ ეს არ მოხდეს, პირველი პრეცედენტი იქნება საქართველოსთან მიმართებით, მაგრამ ჩემი მოლოდინებია, რომ ევროსაბჭო მხარს დაუჭერს, ევროპული საბჭო მხარს დაუჭერს ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ ასევე უნდა ვნახოთ, რა ვითარებაში იქნება სხვა ის დღის წესრიგის საკითხები, რომლებიც მათ დღის წესრიგს განსაზღვრავს, იგივე უკრაინასა და მოლდავასთან მიმართებით, იმიტომ რომ ეს უფრო რთულად მისაღები გადაწყვეტილებებია. თუ ფოკუსი და დებატები ამაზე მოხდა, რეალურად საქართველოს შეიძლება ინერციითაც მივიღოთ, ასე ვთქვათ, პოზიტიური რეკომენდაცია. ანუ ფოკუსი საქართველოზე არ იქნება ამ სამიტის, თუმცა რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ასე რომ ჩვენს ინტერესებშია, რომ უკრაინასა, მოლდოვას, ასევე ბოსნია-ჰერცეგოვინასთან მიმართულებითაც მიიღოთ მათ პოზიტიური გადაწყვეტილება. თუ მივიღებთ და იმედი გვაქვს, რომ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, როგორ გრძელდება პროცესი? არსებობს რაიმე გეგმა, რომელსაც უნდა მიყვეს შემდგომ სახელმწიფო, შემდგომი ეტაპი არის ეს მოლაპარაკებების დაწყება და გახსნა ამ პროცესის? დიახ, ანუ პროცესულად ეს არის მოლაპარაკებების გახსნა, შემდეგ მოლაპარაკებების დახურვა და უკვე ქვეყნის გაწევრიანება. პროცესი არის 30-ზე მეტი თავი, რომელიც უნდა გაიხსნას, ჯერ სკრინინგი უნდა მოხდეს, ანუ განხილვა, სად მდებარეობს კონკრეტული ქვეყანა, ევროკავშირის პოლიტიკისა და ლეგალური, ანუ წესების, კანონების გადმოღების მიმართულებით და შემდეგ ეს 30-ზე მეტივე თავი უნდა დაიხუროს. მაყურებლებისთვის რომ აღხსნათ, ეს პროცესი ყოველთვის ძალიან, ასე ვთქვათ, გაჯანჯლებული იყო ხოლმე, იმიტომ რომ ყოველ ეტაპზე სჭირდება ასევე 27-ვე ქვეყნის თანხმობა, რომ ყოველ შემდეგ ეტაპზე გადავიდეს ქვეყანა. რაც ნახეთ დასავლეთი ბალკანეთის ქვეყნების გამოცდილებაზე, მაგალითად სერბეთი 10 წელზე მეტია, 11 წელია მოლაპარაკებების პროცესშია, მონტენეგრო იგივე დეკადის განმავლობაში მოლაპარაკებების პროცესშია და დღეს არ არსებობს უკვე გეგმა, რომელთაც ვისით ის გახდებიან ეს ქვეყნები ევროკავშირის წევრი ქვეყნები. ეს ბიუროკრატიულ პროცედურასთან არის დაკავშირებული, თუ თავად ამ ქვეყნებმა არაჩვენეს სურვილი, რომ პროგრესი ჰქონოდათ ამ გზაზე. ორივე, ეს არის ის რეფორმების ნაკლებობა, რომელიც თვითონ კუპმანიც ამას ძალიან ხშირად, ევროკომისია ხშირად ამას უსვამს ხას მის მოხსენებებში, ვერბალურ განცხადებებშიც. რა თქმა უნდა, რეფორმების ნაკლებობა, ნელი ტემპი, მაგრამ ასევე ევროკავშირის არამზაობა, რომ ინტეგრაციას მეტად შეუწყოს ხელი და ის, რომ ხშირ შემთხვევაში ქვეყნები ვერ თანხმდებიან 27-ვე ქვეყანა არ მოდის თანხმობაში, რომ ეს ქვეყნები ნამდვილად იმსახურებენ პროგრესს. ამიტომ საქართველოსთვის მაგალითი ზუსტად აქედან ის უნდა იყოს, რომ თუ კი საქართველოს რეფორმებს რეალურად მართლა მაღალი ხარისხით ამბიციური რეფორმების შედეგებს დადებს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ექნებათ ნაკლები საფუძველი, რომ თქვან, რომ საქართველოს ამას არ იმსახურებს. ანუ ერთადერთი, რამაც შეიძლება მართლა განაპირობოს პროცესის დაჩქარება, ეს არის რეფორმების რეალური გატარება და არა კოსმეტიკურად შესრულება. და რადგან მშელოთ ორ სავარაუდო სცენარზე, ხომ საქართველოს იღებს კანდიდატის სტატუსს, ან უარყოფითია გადაწყვეტილება ამ ნაწილში.
ერთი მიმართულებით თუ ეს იქნება უარყოფითი გადაწყვეტილება წარსული გამოცდილებით, მაშინ როდესაც ქვეყანა მხოლოდ მიიღო ევროპული პერსპექტივა, ვნახეთ რომ ოცნება მაწარმოა ეს კამპანია, რომ ეს იყო სამართლო გადაწყვეტილება. შემდგომ თუ ვთქვათ მივიღებთ ამ სტატუსს, იქნება ის რომ კრიტიკა რომელიც იყო მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, მათ შორის მესამე სექტორის მხრიდან, მათ შორის ბრიუსელიდან იყო არალეგიტიმური. აი რა რისკებს ხედავთ ერთის და მეორის შემთხვევაში? დიახ, პოზიტიური გადაწყვეტილების რისკი ფაქტორად არის 2024 წლის არჩევნები და როგორ იქნება მოსახლეობა შესახმული. ასევე მოსახლეობამ არ უნდა დაივიწყოს, როგორც რეპორტშია ჩადებული, რომ 12 პუნქტიდან მხოლოდ 9 შესრულდა და რეალურად ეს გადაეცა ხალხს რეკომენდაციის მიღება და რეალურად ეს იყო გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება და არა დამსახურებაზე დაფუძნებული გადაწყვეტილება და ეს უნდა გვახსოვდეს შევიხსენოთ. განურჩეულად იმისა, რა სიტყვის საქართველოსში მოქმედი მართველი ძალა, ეს არის რეალური რისკი და ის საფრთხე, თუ კი ამ შემთხვევაში ევროპული საბჭო ვერ შეთანხმდება საქართველოს მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი, ეს იქნება ძალიან დიდი შემაფერხებელი, ასე ვთქვათ, სიგნალი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ რეალურად შუა გზაზე, ხო? ჩვენ გადავედით გაფართოების პოლიტიკის ეტაპზე, მაგრამ ბოლომდე ჩვენთვის კარიღი არ არის, იმიტომ რომ დღეს მხოლოდ ევროპული პერსპექტივა გვაქვს. ანუ 2022 წელს რეალურად ჩვენთვის იყო შემდეგი ეტაპი, დაიწყო მაინც. თუ ახლა ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსს, შემდეგ ეტაპზე ვერ გადავალთ. რეალურად ჩვენთვის ნება ძალიან დიდი ჩამორჩენა და დაწევა შემდგომში ბევრად უფრო გაგვიჭირდება. ამიტომ იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ეს რეალურად არ მოხდება. ანუ პირდაპირ უქმნის საფრთხეს საქართველოს ევროპულ მომავალს. და ბოლოს მინდა გკითხოთ, გასულ წელს საუბრობდით ამ 12 რეკომენდაციასთან დაკავშირებით. ახლა არის 9, თუმცა ამ პროცესს ქვია ნაბიჯები. აი პოლიტიკის წარმოების ენაში რა ასე ვთქვათ ნიშნულობა აქვს ასეთი ფორმულირების ჩადებას, ან საერთოდ აქვს თუ არა? კი, ანუ ევროკომისიამ ძალიან ბევრი სიმბოლური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღო მისი ასეთ წარმოდგენის, რადგან თქოს რომ 3 პუნქტი შესრულდა, რეალურად დღეს გვაქვს 9 პუნქტი ნაბიჯი, პრიორიტეტი შესასრულებელი, მაგრამ ეს 9 პუნქტი ნაბიჯი არის მასშტაბიდან გამომდინარე კიდევ უფრო მეტი, ვიდრე წინა 12 რეკომენდაცია და 12 პრიორიტეტი იყო, მაგრამ აქ ხაზგასმულია იმ უშუალოდ იმ ნაბიჯებზე, რომელიც 12 პუნქტში პირდაპირ ხაზგასმული არისო, ხო, ახალი ნაბიჯები შემდეგ. ეს არის 2024 წლის გამჭვირვალე სამართლიანად ჩატარება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ასევე ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში თანხვედრა, სადაც საქართველოს დღეს გარღვევა აქვს და ეს არის უცხოური გავლენის მანიპულაციის შევცრება. ხო, ეს ძირითადი სამი რაც არის დამატებული, მაგრამ დანარჩენი პუნქტები, რაც იყო სამართლებრივი რეფორმები, დემოკრატიული პროცესი, კორუფციასთან ბრძოლა, გადმოვიდა და ეს მასშტაბი ნამდვილად არ შემცირებულა. ანუ საქართველოს საშინაო დავალება რეალურად არის კიდევ უფრო მეტი, ვიდრე ეს გვქონდა 2021 წლის დაწესებული 12 პრიორიტეტით. ამიტომ მთავარია რომ ქვეყანამ გაანალიზოს რა მხელა შრომა არის გასაწევი. კარგი ამბავი არის ის რომ საქართველოს აქვს ინსტიტუციური მზაობა, ეკონომიკური მზაობა იმისთვის რომ რეფორმები ძალიან მაღალი ხარისხით ჩაატაროს. რაც დღეს გვაკლია, ეს არის პოლიტიკური ნება, ეს იცის ევროკავშირმა და ფაქტორად კიდევ ერთი ტესტის წინ ვდგავართ, ვაჩვენებთ თუ არა პოლიტიკურ ნებას, რომ საქართველო ნამდვილად გას ევროინტეგრაციის გზაზე.